საქართველოში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. მე ნანიკო არხაზარაძე. მე ნიკოლო სულუკიძე გახლავართ. მე დღესაც ეკავარ ამირეჯები, ეს იმედის დღეა და დღეს ჩვენს ეთერში აესწრებთ. ეკლესია კლდეში, სარკინეთი, თანამედროვე დროში ნაკვეთი ერთადერთი ტაძარი საქართველოში. ასეთ გინახავს რამე? არაფერი. ყველამ ერთხმად გითხრა და დადუდასკვნა, რომ ამ კლდეში არ შეიძლებოდა საერთოდ გაკეთება. რატო? იმიტომ რომ ქანები ვერ გაუძლებდა ამ ზომის და ამ მასშტაბების გამოქვაბულს. ძამას ხეობის ოაზისი, როგორ ააგეს ბერებმა საკუთარი ხელით მძოვრეთის მონასტერი. მიდი, 1, 2 და 3. როგორ გადაცურეს ჩვენმა წამყვანებმა ნავით. სოფელი, საიდანაც კავკასიონის ქედი და ჭაუხების მწვერვალები ჩანს. როგორ მოიპარეს ვაშლი. ვიღაცის ხეხილის ბაღში ვარ და ვაშს ვიპარავ. ვიждები აი ამაზე. შენ არა? კი. ეკოფანგანის და მარიკა ბაკურაძის მოგზაურობა შიდა ქართლში. ყველაზე გლამურული. ბლის კრეფა საიმედო ტურში. პარასკევს 12 საათსა და 20 საათზე. ესეთი საინტერესო ტური გველოდება, როგორც უკვე ნახეთ, ჩვენმა არაჩვეულებრივმა კოლეგებმა მარიკა ბაკურაძემ და ეკოფანგანმა იმოგზაურეს ქართლში და აღმოაჩინეს ის ადგილები, რომელიც ძალიან ბევრმა არ ვიცოდით, თუ ესე თბილისიდან 1 საათის სავალგზაზე შეიძლებოდა. დაგვეთვალიერებინა და მე მგონი ახლა ჩვენ გვაქვს ბედნიერება, რომ უხმოთ მათ სტუდიაში. კარგი, უხმოთ სტუდიაში. მე მინდა ეკოს და მარიკას, აი რა მოგვიტანეთო? ეს რა მოგვიტანეთ? რა მოგვიტანეთო? მოვედით. პირდა ჩაიტყვარუნოთ. აი, ზაში ცოტა ფოთლები შემოგვეჭკება. აკრული კრეფის შედეგია? აი სპეციალურად ჩვენ წამყვანებს დავუკრიფეთ. ეკო, როგორც მარიკას აჭამე, ისე მინდა რომ მომიცაცუნო. ანონსი გინახავს გეთხოვა. რა თქმა უნდა, ნახეთ. როგორ ჩაიარა? მე მგონი კარგად იმხიარულებს ასე მოგრო გაატარეთ, მაგრამ რატომ შეერჩეთ კონკრეტულად ქართლის ეს სოფლები? მაშინ შესავალს ვიტყვი ორი სიტყვით. ძალიან დავინტერესდით ერთი პროექტით, რომლის იდეაც ეკუთვნის მწერალ გურამ მეგრელიშვილს და მან გადაწყვიტა, რომ რაღაც პლატფორმა არსებულიყო ისეთი, სადაც ხალხი თვითონ მოახერხებდა საკუთარი სოფლის წარმოჩენას. დაგვანახე შენი სოფელი, ესე ქვია ამ პროექტს და აი ქართლი გამოჩნდა ძალიან აქტიური. 100-მდე ვიდეო აიტვირთა ამ Facebook გვერდზე, დაგვანახე შენი სოფელი, როგორც ქვია და ჩვენ ახლა თანხედავთ ალბათ კოლაჟ დრონებისგან შექმნილ კადრს, სადაც ისეთი უცნობი და საინტერესო კადრები ჩანს, რომ მართლა ვერ წარმოვიდგენთ. ადგილობრივმა ხალხმა გადაწყვიტა, რომ ჩემი სოფელი ასე გამოიყურება, ჩემი ასე და შემდეგ მათ პროექტის ავტორებმაც გააკეთეს ვიდეო ამ ყველაფრის შესახებ, აი ყოლა შვედავ და მართლა გასაოცარი ადგილებია. ჩვენ სწორედ ამ პროექტიდან შევარჩიეთ რამდენიმე საინტერესო წერტილი და გავემგზავრეთ ქართლში. და ყველაზე მთავარი ის იყო, რომ ეს ყველაფერი მოვახერხეთ ერთი დღის განმავლობაში. ფაქტიურად 4 ადგილი დავათვალიერეთ ისე კარგად, არაფერი არ გამოგრჩენია. საფუძვლიანად და 4 ადგილი ერთი დღის განმავლობაში საკმაოდ საკმარისი აღმოჩნდა. რა თქმა უნდა, დილას ადრე გავედით, მთელი 12 საათი ვიმუშავეთ და თან ვისიამოვნეთ. გლამურულად, როგორც მარიკა მთელი ჩვენი მოგზაურობის განმავლობაში ამაზე იცინოდა. ეკო გლამურის გარეშე მე ვერ წარმოვიდგენია. მოდი ვნახოთ ახლა შეც გადმოგედო, აგერ უკვე საყურეები. მოდი ვნახოთ ახლა სიუჟეტი და კიდევ ერთხელ ჩვენ სიუჟეტში ვამბობთ და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მათ, ვინც ვერ ახერხებს დიდი ხნით გამგზავრებას და სვენებას და თუნდაც ერთი დღით უნდა რომ გაისერინოს, ნახოს თბილისის, უпростоროდ საქართველოს ღირსშესანიშნაობები, თუნდაც თბილისთან ახლოს და შვილებს აჩვენოს თუ რა გვაქვს საქართველოში. შეგიძლიათ რომ შიდა ქართლში იმოგზაუროთ და ძალიან ბევრ საინტერესო და ლამაზ ადგილს ნახავთ. მოკლედ საიმედო ტური შიდა ქართლიდან.
ეკლესიიდან 1 საათის გზაზე. ავტობანიდან კი 9 საათში. ქარელის რაიონში. მხოლოდ 1 მოსახვევის გავლაა საჭირო, რათა სრულიად სხვა გარემოში აღმოჩნდეთ. სანახაობა. ერთ კი წარმოიდგენთ, რომ სულ რაღაც 9 საათში, მეტი არ გვივლია, აღმოჩნდებით ძამას ხეობაში, რომელიც არის მართლა სხვაგან ზომილება. დააკვირდი, როგორი სიჩუმეა. სიჩუმე, სიმშვიდე. ჩვენს გარეგნობას ეტყობა ალბათ ეს ცოტა პილიგრიმული ტურივით გამოგდის ამ საიმედო ტურის დაწყება, მაგრამ მარხვის პერიოდია ახლა და ისიც გითხრეს, რომ მამათა მონასტერში ჩვენ ვერ მოვახერხებთ შესვლას. ჩვენ შევუშვებთ მხოლოდ ჩვენს ოპერატორებს, მაგრამ პარალელურ რეჟიმში ჩვენ მოგიყვებით ამ მონასტრის და ზოგადად ძამას ხეობის ძალიან საინტერესო ისტორიას. ზოვრეთის მამათა მონასტერი ამ ხეობის ყველაზე მაღალ წერტილშია. მანამდე მოსასრულ გზაზე კი ხვდებით მამათა და დედათა მონასტრების მთელ წყებას. აქაურობა სამონასტრო ქალაქსაც უწოდებენ და ესაა ხეობა, სადაც 50-ზე მეტ ასეთ კომპლექსს შევხვდებით. ამ ხეობას არაერთი შემოსევა და დარბევა ახსოვს. მაგრამ მაინც აქ აშენებულ ციხე-ნაგებობებში ხალხი მედგრად ხვდებოდა მტერს. მათი მეშვეობით კი სიცოცხლის უნარიანობა ამ მხარემ მე-19 საუკუნემდე გააგრძელა. საციციანოსაც ეძახდნენ ამ მხარეს, მაგრამ ვეღარ გაუძლო ამ ხალხმა აქ ცხოვრებას და მე-19 საუკუნის მერე დაიცალა. და ალბათ აი ეს სიჩუმეც მას შემდეგ დარჩა აქ და ძნელად დაისადგურა ამ ხმამ. და მერე დაიწყო ხელახალი ცხოვრება ამ ხეობაში 2008-2009 წლიდან. ჩემი უახლოესი მეგობარია სხვათა შორის ციციშვილი გვარად. დიდი მამულები ქონდა და ესე ციხესიმაგრეები ვიტიყო. აპირებს რომ თვითონაც რაღაც წვლილი შეიტანოს და თავისი წინაპრების ნასახლარი და ფესვებთან ქონდეს რაღაც მჭიდრო კავშირი. აი ზუსტად ამ პრინციპით აუცილებლად უნდა ვახსენოთ ახლა უკვე ზოვრეთის მამათა მონასტრის აღდგენა როგორ მოხდა. აი ამ პრინციპით როგორც ეკო შენ თქვი, დარჩენილი კლდის და ციხესიმაგრის კედლებში დაიწყო ნელ-ნელა აშენება. და ეს ყველაფერი მეუფე იობის მსახურებით არის, რომელიც ამ მხარეში გახლავთ მეუფე, მან დაიწყო ეს ახალი სიცოცხლის შემოტანა ამ ხეობაში და ახლა უკვე ყველა მონასტერი აკეთებს იმას, რაც შეუძლია. 2008 წელს ამ ციხის ნანგრევებში 3 ბერი ჩამოვიდა. ერთმა ძველ ბუხარში დაიდო ბინა, ორმა მათგანმა კი კედელში ჩაშენებული ტუალეტების სივრცეში. მათ საკუთარი ხელით დაიწყეს შენება. წვიმის წყალს სვამდნენ, ჭურჭელსაც წვიმის ქვეშ რეცხავდნენ, აგურს აგურზე ადებდნენ და უმძიმეს პირობებში აგრძელებდნენ მონასტრის შენებას. ახლა უკვე 2019 წელია და მძოვრეთის მამათა მონასტერი, ანუ ძამას ხეობის ოაზისი ასე გამოიყურება. ვისაც უყვარს აი სიმწვანე, სილამაზე, სიმშვიდე ხედები. ეს ერთ-ერთი სწორედ ის ადგილია და თან აქ ხდება ესეთი ულამაზესი ნაგებობა, ნამდვილი ციხესიმაგრესავით. ძალიან რთულია რომ ერთ გადაცემაში მოვიცვათ მთელი ძამას ხეობა, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მართლა ძალიან ბევრი მონასტერია ამ მხარეში, მაგრამ გადავწყვეტეთ რომ რაღაც განსაკუთრებული აქცენტები გაგვეკეთებინა და ერთის მხრივ ჩვენ გავართ ახლა ჩვეულებრივ კლდესთან. თითქოს და ჩვეულებრივ კლდესთან. ნახეთ, პატარა სარკმელებია აქ კარებით ჩანს, თუმცა რომ მიაფაროთ ქვები ამ სარკმელსა და კარებს, იქნება ჩვეულებრივი კლდე. თუმცა თუ შევალთ ამ კარებში, შიგნით დაგხვდება რა? ტაძარი. ეკლესია, ტაძარი დაგხვდება და ამას ქვია სარკინეთის მონასტერი. სარკინეთის მონასტრის ისტორიაც ბერებს უკავშირდება. რამდენიმე ბერს, რომელმაც საკუთარი ხელით დაიწყო კლდის გამოთხრა. 2 წლის განმავლობაში მათ წიაღიდან 1600 კუბი ქვა გამოიტანეს. გამოშიგნეს კლდე და ააგეს ეკლესია ისეთი, როგორიც მე-14 საუკუნიდან დღემდე თანამედროვე დროში არავის აუგია. ეს იყო ჩვეულებრივი მთა. და ესე წერაქვით პირდაპირ. პირველ რიგში თავიდან წერაქვით არის დაწყებული, იმიტომ რომ მართლა გამოუცდელობის შედეგი იყო ყველაფერი, მაგრამ მე რომ მივხვდით, რომ აქ მართლა როგორც ჩვენ წინაპრები მუშაობდნენ, ისე მუშაობდით და სხვა ქანებთან ქონდა საქმე. მით უმეტეს ეს გაამძაფრა იმან, რომ გეოლოგები, სპეციალისტები, ის ადამიანები, ვინც ეს კლდე შეისწავლა, ყველა მერთხმად გითხრა და დადასკვნა, რომ ამ კლდეში არ შეიძლებოდა საერთოდ არაფრის გაკეთება. რატო? იმიტომ რომ ქანები, რომელიც
დაგვხვდა ვერ გაუძლებდა ამ ზომის და ამ მასშტაბების გამოქვაბულს. ესე იყო დასკვნაში. იქ როგორც ვიცი საინტერესო რაღაცა წრესავით არის თვითონ ტაძრის გარშემო. ტაძარში მყოფ ადამიანს მე მგონი არა აქვს იმის აღქმა რომ კლდეშია, იმიტომ რომ ტაძარი მით უმეტეს ეხა მოხატულია, სარკმლებიც ისეა ჩამოსხმული, რომ ჩვეულებრივ ტაძრისგან არაფრით არ არის გამორჩეული და ადამიანებს რომ იმის აღქმის შესაძლებლობა ჰქონოდათ, რა გაკეთდა და როგორ კლდეში ვართ, დარჩა კორიდორები, დამტოვეთ კორიდორები, საიდანაც როგორც ჩვეულებრივ ტაძარს კლდეშივე გამოქვაბულშივე შეგიძლია რომ დაარტყა წრე. აქ შეგიძლიათ იმის ნახვა, რამდენად ძნელად სამგრევი ქანები შეხვდა და ის ინგრევა მოგვიწირა. პრინციპში თქვენთვის ყოველი შესვლა გახსენება ყოველი ამ ისტორიის ეს არის განახლება იმ ემოციების, იმ განცდების, იმ ყველაფრის, რაც თავის დროზე იყო ჩვენ. შევიდე? გავრისკო? მედი ეკო შედი. ავალ აბა. მარიკა რა სიტყვი? ასეთ გინახავს ამე? არაფერი. თან რაღაცა თან მიჩვეულები ვართ, რომ ადრეს გაკეთ და ადრეს. აი ხო, ეს ძალიან საინტერესოა. ეხლა ახალგაზრდებმა დაიწყეს მაშინ ძალიან ახალგაზრდები იქნებოდნენ ეს მამაო თვითონ ძალიან ახალგაზრდა იქნება და ხო, საუკუნეები გავა და უკვე ეს დრო იქნება ხელით დაიწყეს აქტიურად. საოცარი სანახაობა. სარკინეთის შიომღვიმელის სახელობის ტაძარი 2011 წელს გაიხსნა და ჩვეულებრივ რეჟიმში ფუნქციონირებს. ვაგრძელებთ მოგზაურობას შიდა ქართლში. გავივლით ამ ულამაზეს გზას და მივემართებით ხეხილის ბაღებისკენ. შეუძლებელია შიდა ქართლი მოვინახულოთ ისე, რომ ხილი არ გავსინჯოთ. თანაც ახალი ხილი, რომელიც ჯერ კიდევ კრეფის პროცესშია. ის რო გემრიელად ჩაიტყვა. რომელი შენ საყვარელი ხილი? გალი. და სხვათა შორის გარგალი. და ისე მიყვარს, რომ ერთხელ ზაფხული იყო და სადღაც კაფეში შევდიოდი და ახალი შემოსულიყო ბალი და გარგალი და ძალიან მინდოდა ორივე და რომ მოვიდა მიმტანი რომ უნდა შემეკვეთა ესე აღთქინებმა თუ შეიძლება მე ბარბალი მომიტანეთ მე შეაერთა ხო? შევაერთა აი ჩვენი ბავშვობა ხო იყო ასე რომ ეს გზა ცენტრალური გზა ბათუმის მიმართულებით რომ მიდიოდა არ შეიძლება და არ გავჩერებულიყავით გორთან ახლოს სადმე აი ბევრი ხილი რო იყო ესე გამოტანილი ჭურჭლებით ხო სათლებით არ გახსოვს ეს პერიოდი ბავშვობა მაგრამ ჩემ ბავშვობის გზა ბათუმამდე კი არ მიდიოდა სვანეთამდე მიდიოდა და გორში მაინც ეს გზა უნდა გაგევლო მაინც ეს გზა უნდა გამევლო კი მაგას ვამბობ ვიღაცის ხეხილის ბაღში ვართ და ვარს ვიპარავთ და რა იქნება არ ვიცი მაგრამ ამ პატარა ვაში გასინჯოთ? აბა მოკლედ მეგობრებო ვიждები აი ამაზე შენ არა კი მე მაგონებს ზაფხულზე ჩემ ბავშვობას აი სადღაც მოყარული ხილის გემოს უჩდით, ეკო? დადაღმოჩინდა ჩემ 64-ში. ასე გაიგო ეს ყოფილა? რა არის ეკო ფანგანის 64? აი შეხედე ეკო მე სპეციალად მოვედი ესე გამოწყობილი, მაგრამ ქალბატონის ჩალისხუდი უფრო ლამაზია აშკარად. აი შეხედე ეკო. ესეთი ხელთათმანებით ვაგონთ ამით ვარჯიშო. ქუდიც მაგ, დაიტოვე შეხედე. ბალიც მიყვარს. ჩები მოკლედ გადაწყდა. ბავშვობაში საყურეში. შენ გიგეცია საყურეში და მე გამიყვანს. მეორე აქეთ. აი, ხალხი მუშაობს და ჩვენ ვერთობით, მაგრამ ჩვენც მუშაობს. მოდი გავისაუბროთ. ყველას თავის მუშაობის სტილი აქვს. გავისაუბროთ ახალ მასპინძელს. ვაშლი გვაქვს, ბალი გვაქვს, მსხალი გვაქვს და დანარჩენი ბოსტნეული. ძირითადად პამიდორი რაც მიყვარს ყველაფერი აქ აქვს. ხო იტოვებთ ბოლოს ამ კი, აუცილებლად. ეხლა მე
საინტერესებს რა ხდება მე კრებთ მე აბარეთ სადმე კი ადგილობრივ ბაზარზე ვყიდით ჯიშები ეს ახლა რა არის ეს არის იტალიური ჯიში იტალიური კი გიზელა ხუთია საძირე იტალიური ჯიში, გორული გუსაბნევი. და სახელი ქვია რეჯინა რეჯინა კი რეჯინა და კორდია ხალბატონი ყოფინა რეჯინა. სინიორა რეჯინა. ეხა სინიორა რეჯინა არ ჩამოკრიფოთ არ მოგეხმაროთ ცოტა რა თქმა უნდა და დაართული ყოფილა მის დაკრიფა მე მინდა რომ აი კარგი მწიფები. რაზე ვწოდებით ეს აუცილებლობა მაღლიდან გასულ მიდი მარიკადი. მიდი ეკომიდი მიდი არა ჯერ ზემო ჩენადი და ქვევიდან მე. აი ხედავთ რა დღეში რაღაცა ქართული ძველი ფილმის პერსონაჟი მგონია ჩემი თავი. ჭრიჭინა არ არის მომდე ჭრიჭინა კი ბალს არ კრებს მიდი ეხება მიადონი ბუბული ერთურს ეგებებია აბედელი დელი ნიკოლოს ნანიკო ეკა აი თქვენთვის კრებთ მე და მარიკა ბალს შვენი ერმა მაისმა გული ქარელის შემდეგ ხაშურისკენ მივდივართ. ჩვენი მაყურებელი შესაძლოა ნაკლებად იცნობს სოფელ კოდის წყაროს. თუმცა ინტერნეტ სივრცეში ეს სოფელი უკვე საკმაოდ პოპულარული გახდა. მას შემდეგ, რაც აქაურმა მოსახლემ სოფლის შესახებ ვიდეო გადაიღო და საინიციატივო პროექტის ფარგლებში წარადგინა. დაგვანახე შენი სოფელი. ასე რქვა ამ პროექტს, რომლის დამსახურებითაც დღეს ჩამოვედით და მხოლოდ შიდა ქართლის რეგიონიდან 100-მდე ადამიანს გაუჩნდა სურვილი, რომ დაენახებინა თავის სოფელი, ხო? კი ბატონო. ქართულ საზოგადოებისთვის. მე მგონი ძალიან სერიოზული ციფრია ერთი რაიონისთვის. ნამდვილად სერიოზული ციფრია და ძალიან კარგია რომ ასეთი ჩართულობა იყო მოსახლეობის მხრიდან და ყველას გაუჩნდა სურვილი იმისა, რომ თავისი სოფელი ყველაზე საუკეთესო კუთხით წარმოეჩინა და თან თუნდაც ის რომ თავის სოფელი საუკეთესო გონია. ძალიან დიდი ინტერესი გამოიხატა ამ პროექტის მიმართ. შეიქმნა Facebook გვერდი, სადაც 170,000-ზე მეტი მნახველი იყო საბოლოო ჯამში ამ ვიდეო რგოლების. საქართველოსთვის საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. ჩვენ უყურებთ ხოლმე ჩვენს ვიდეოებს, რამდენი აქვს და საკმაოდ დიდი მაჩვენებელია. საკმაოდ დიდი ნახვა იყო, ასე გატაცებას ელოდით? თუნდაც მონაწილეების მხრიდან, თუნდაც მე. პრინციპში ველოდით, თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ მსგავსი ტიპის პროექტი რეგიონის ჭრილში პირველად განხორციელდა და მე ვფიქრობ, რომ მომავალში რასაც დაიგეგმება, უფრო მეტი ინტერესი გამოითქმება. ზოგადად ეს პროექტი ემსახურებოდა რეგიონის პოპულარიზაციას საქართველოს მასშტაბით და არა მარტო საქართველოს მასშტაბით, თვითონ რეგიონშივე ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა ისეთი, რომელსაც ნანახი არ ქონდა ის ვიდეოები, რომელიც დაიდო ამ პროექტის ფარგლებში და ძალიან დიდი ინტერესი გამოიხატა. აი ბეცის უნდა მეთქვა ხო, ძირითადი რაღაცები თქვა ქართლის მხარიდან ვიცით და არის შაბლონურად ასე ვთქვა პოპულარული ტურები იქნება ეს პინწვისი, უფლისციხე, გორი და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ვიდეოებმა ისეთი ადგილები ამოყარა ასე ვთქვა. კი, ნამდვილად. მართლა არ იყო აქამდე ცნობილი. კი, ძალიან ბევრი ესეთი ახალი ადგილი წამოიწია, ან შეიძლება ითქვას კარგად დავიწყებული ძველი ადგილები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია კულტურული, ისტორიული დანიშნულებით. და ამ ამბავმა ჩამოგვიყვანა ბოლო-ბოლო თუნდაც სოფელ კოდის წყაროში. კი, და ესეთი ლამაზ ბუნებას ვეზიარებით. კოდის წყაროს ბირჟაზე ვართ ახლა ჩვენ მოსული და გავიცნოთ ხო აქაურობა. გავიცნოთ? ნახე როგორ მრავალფეროვნება ასაკის წარმოდგენილი. გამარჯობა. გამარჯობა, როგორ ძანდებით? როგორ ხართ? აჩიკომ და გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს. აჩიკომ დაგვანახა თავის სოფელი, ზუსტად გადაიღო კოდის წყაროზე. საინტერესო ვიდეო, ისტორია და აი ამ ვიდეომ მოგვიყვანა ჩვენ აქამდე. აჩიკო, რატო ფიქრობ, რომ განსაკუთრებულია შენი სოფელი? ეს არის ზოგადად ხაშურის, ასე ვთქვათ, გვირგვინი და განსაკუთრებულ სილამაზეს ძენს ის, რომ ზუსტად ისეთივე ხედები იშლება, როგორც გომის მთაზე, რაც ბევრ ადგილზე არ არის. მაგალითად, მისი ხედებიდან ჩანს ძალიან ბევრი ლამაზი ხედი, ეს არის მაგალითად ტაბაწყურის პერევალი, უშბას მწვერვალი. ჩემი დაკვირვების თანახმად ეს სოფელიც გამოირჩევა ყველაზე ლამაზი ბავშვებით. აი ეს გოგო გავს იტალიურ მსახიობს
ორნელა მუტის წყაროში. რა სახელთან, საიდან წამოვიდა ეს სახელი შეგიძლიათ გითხრათ? დაახლოებით 1870-იან 80-იან წლებში შემოვიდა იმედის ხალხთა სახლიდან. წყალი ხო იყო, სოფლის წყალი ხო უნდა, წყალი გამოდიოდა, მაგრამ მოდიოდა ღარში. მათ გააკეთეს ხის კოდი ზახია რვან ჩეხეს ხე, ჩადეს ბასინის მაგერთა და იყო კოდის წყალი. ისა მრავალფეროვნების გარდა შიდა ქართლის განსაკუთრებულობა იმაშიცაა, რომ თბილისიდან მოკლე მანძილზე ერთი გასვლით ამდენი საინტერესო ადგილის ნახვაა შესაძლებელი. ეს საინტერესო ტურით დასასრულს უახლოვდება, მართალი გითხრათ, არ მინდა აქაურობის დატოვება, მაგრამ მაინც დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ საჭესთან, ნიჭბებთან გახლავთ მარიკა და არ ვიცი როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი. ჯობია დროზე დაგვემშვიდობოთ. ამიტომ ჯობს დროზე დაგემშვიდობოთ. ჩამოდით აქ და დაათვალიერეთ ყველაფერი თქვენ შვილებთან ერთად და საუკეთესო საზაფხულო არდადეგებს მოუწყობთ, ასე თან გაანათლებთ, რაც მთავარია. ნავის წარებასაც ასწავლეთ. ასე რომ საიმედო ტური შიდა ქართლიდან დღეს ასე გემშვიდობებათ. აი ამ საინტერესო კოდის წყაროს ტბიდან. ნახვამდის. მოგესალმებით, იმედის დღე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ახლოვდება ალბათ ყველასთვის მთელი წლის, ასე ვთქვათ, საოცნებო შვებულება, არდადეგები და როგორც წესი, ყველა მთელი წელი ვაგროვებთ ხოლმე წიგნებს შვებულებისთვის და ყოველთვის ვამბობთ, რომ ამას ზაფხულში წავიკითხავ, ამას ზაფხულში წავიკითხავ და თუ არ გაქვთ ასეთი სია ჯერ შედგენილი თქვენი საზაფხულო არდადეგებისთვის, მაშინ მარიამ ჯანელიძე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვირჩევს და წიგნები შეიძლება რომ წავიკითხოთ ამ ზაფხულს. მარიამ ჯანელიძე, რომელმაც შექმნა სამყარო წიგნისა ჩვენს გადაცემაში. მარიამ, მოგესალმები. ეკა, გამარჯობა. დავიწყებ ასეთი ციტატით, რომელმან შექმნა სამყარო ძალითა მithzlierita, ზეგარდმო არსნის სულითა, ყნა ზეცით მონაბერითა, ჩვენ კაცთა მოგცა ქვეყანა, გვაქვს უთვალავი ფერითა, მისგან არს ყოვლი ხელმწიფე სახითა მის მიერითა. პირველი წიგნი, რომელსაც მე წარგიდგენთ, უკვე მიხვდებით ალბათ, რომ არის ვეფხისტყაოსანი და მე არ მგონია, რომ ჩვენს ქვეყანაში არსებობდეს ადამიანი, ვისთვისაც შოთა რუსთაველის სახელი იქნება უცხო, ვეფხისტყაოსნის საზეპიროები კი სკოლაში მაინც არ ექნება ნასწავლი, თუმცა დიდი ნაწილი სკოლის შემდეგ აღარ უბრუნდება ხოლმე ამ პოემას და მე კიდევ მგონია, რომ ეს არის ნაწარმოები, რომელსაც რაღაც გარკვეული პერიოდულობით აუცილებლად უნდა დავუბრუნდეთ ხოლმე და ხელახლა გავიაზროთ, შემდეგ კი ამაყად თავაწეულებმა ვიაროთ, რადგან ეს დიდებული ნაწარმოები არის ქართულ ენაზე და ჩვენ ის გვაქვს. თუმცა დღეს სრულიად განსხვავებულ ვეფხისტყაოსანს წარმოგიდგენთ, მე წარმოგიდგენთ წიგნს, სადაც თითოეული ეპიზოდი არის ილუსტრირებული გამომყევით, მინდა რომ რამდენიმე გვერდი გაჩვენოთ, პირველ რიგში ჩვენი გრაფიკა, სადაც გარკვეული ეპიზოდები არის გამოტანილი და აი წიგნი უკვე ჩვენ ასევე გვაქვს სტუდიაში და აი ასე გამოიყურება. პირველ რიგში გაჩვენებთ ვეფხისტყაოსნის, აი ამ კალიგრაფიას, რომელიც ნიაზ დიასამიძეს ეკუთვნის, წიგნი კი სრულად არის ილუსტრირებული დავით მაჭავარიანის მიერ, რომელიც დაახლოებით 4 წელი მუშაობდა ამ წიგნზე. და რამდენიმე გვერდი ერთად მინდა რომ დავათვალიეროთ, სადაც თითოეული პერსონაჟი შეგვიძლია რომ გავიცნოთ. აი ეს არის არაბეთი, იყო არაბეთს როსტევან, ეს ეპიზოდიც ალბათ ყველას გახსოვთ. და აი ეს არის ვეზირების შეკრება. კიდევ აი რამდენიმე გვერდს გადავფურცლავ, რომ კარგად ნახოთ როგორი არის ფორმა. რაც შეეხება ტექსტს, ეს არის ერთგვარად გრაფიკული რომანი, უფრო მარტივად რომ გითხრათ, კომიქსი, სადაც ტექსტსაც კი თავისი ერთგვარი კანონები აქვს, როგორ უნდა იყოს გამოტანილი, აქ არ არის სრულად ტექსტი. წარმოდგენილი, რადგან კომიქსს აქვს ეგრეთ წოდებული ღრუბლები, სადაც უნდა ჩაეტიოს ტექსტი და აი ამ ადაპტირებული ვერსიის ავტორი გახლავთ სალომე ბენიძე და არ მგონია რომ ეს შრომა ნაკლებ მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებელი იყოს, ვიდრე ამ გრაფიკული რომანის შექმნა და აი ამ პერსონაჟების დახატვა. წიგნს
დროებით დავხურავ და მე მოგიმზადეთ ჩვენს ეკრანზე უშუალოდ პერსონაჟები და მინდა გაგაცნოთ ალბათ ყველას მეტნაკლებად წარმოსახვაში ყავს წარმოდგენილი თუ როგორები იყვნენ თინათინი, ავთანდილი, ნესტანდარეჯანი, როსტევანი და დავით მაჭავარიანის მიერ შემოთავაზებულ პერსონაჟებს გაგაცნობთ. იყო არაბეც როსტევანი, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, მდაბალი, ლაშქარ-მრავალი, ყმიანი. პირველი გახლავთ როსტევანი და რამდენიმე ეპიზოდს გაჩვენებთ თითოეული პერსონაჟის უკან და პირველი ეპიზოდი მე მინდა გაჩვენოთ, როდესაც ის ვეზირებს შეკრებს და საკუთარ ტახტს ქალიშვილს დაუთმობს. აი ეს გახლავთ სწორედ ის ეპიზოდი, როდესაც როსტევანი ღელავს იმის გამო, რომ ის უკვე დაბერდა, მან ტახტი უნდა დაუთმოს საკუთარ ქალიშვილს, მაგრამ ვეზირები ეუბნებიანო, შუქთა მისთაებრ საქმეცა მისი მზებრ განაცხადია, ლეკვილომისა სწორია, ძუ იყოს თუნდაც ხვადია, როსტევანი კი ამბობს, რომ იგი წავადა სხვამოვა ტურფასა საბაღნაროსაო და აი ასე შემოგთავაზეს ეს ეპიზოდი. შემდეგ უკვე თქვენ კადრში ხედავთ თინათინს, რომელიც ძალიან ლამაზი არის, სოფლისა მნათი, მნათობი მზისაცა დასთა დასული, მას თეთრსა ყელსა ეკიდნეს გრძლად თმანი, არუხშირონი, შვენოდეს შავნი, წამწამნი, გულისა გასაგმირონი. აი ეს არის ზუსტად ის ფრაზა, როდესაც შეხვდება და ის ეპიზოდი, როდესაც შეხვდება ის ავთანდილს და სთხოვს, რომ უცხო მოყმის საძებნელად წავიდეს და გაცილების ეპიზოდს ხედავთ ახლა თქვენ ეკრანზე, როდესაც შეფიცავს და ეტყვის, რომ ფიცით გითხრობ შენგან კიდე თუ შევირთო რაცა ქმარი. ეუბნება თინათინი და ტარიელს უშვებს უკვე უცხო მოყმის საძებნელად და შემდეგი კადრი ვნახოთ და შემდეგი პერსონაჟი ეს უკვე გახლავთ ავთანდილი და აი ამ ეპიზოდში ის ჩანგს უკრავს, შემდეგ ეპიზოდს გაჩვენებთ, სადაც ის უკვე ცხენზე არის ამხედრებული და მიდის ტარიელის, ანუ უცხო მოყმის საძებნელად. 3 წლის შემდეგ კი ის უკან უნდა დაბრუნდეს, დაბრუნდება ბუნებრივია და შემდეგ ისევ წავა ტარიელის დასახმარებლად და მინდა გაჩვენოთ ეს ეპიზოდი. ბოლოდ შეყარნეს მიწამან ერთგან მოყმე და მხცოვანი სჯობს სიცოცხლესა ნაძრახსა, სიკვდილის სახელოვანი. აი ამ ეპიზოდს ახლა თქვენ კადრში ხედავთ. და ბუნებრივია ამ პოემის მთავარი საყრდენი თემები არის სიყვარული, მეგობრობა და ასე შემდეგ და აი მეგობრობის სცენა მინდა გაჩვენოთ, როდესაც ავთანდილი და ტარიელი ერთმანეთს ესე შეჰფიცებენ ერთგულებას და სიყვარულს ასე გამოხატავენ. გადავიდეთ შემდეგ პერსონაჟზე, ეს გახლავთ უკვე ასმათი. პერსონაჟი ვისგანაც ავთანდილი ცდილობს, რომ უცხო მოყმის შესახებ გარკვეული ინფორმაცია გაიგოს და მე მინდა გაჩვენოთ ის ეპიზოდი, როდესაც აი ავთანდილი ცდილობს, რომ ასმათისგან ინფორმაცია გაიგოს და სრულიად იზიარებს კომიქსის ფორმას ეს ეპიზოდი და ეს გამოსახულება, ეს გრაფიკული ნოველა კიდევ უფრო თვალსაჩინოს ხდის ყველა იმ ეპიზოდს, რომელიც ჩვენ ვიცით. და კიდევ მე მინდა რომ აუცილებლად უცხო მოყმე გაგაცნოთ, აქ კიდევ ერთ საზეპიროს ვიტყვით. ნახეს უცხო მოყმე ვინმე ჯდამტირალი წყლისა პირსა შავი ცხენი სადავით ახყვა ლომსა და ვითა გმირსა. ხშირად ესხა მარგალიტი ლაგლაგა მაბჯარ უნაგირსა, ცრემსა ვარდი დაეთრთვილა, გულსა მდუღრად ანატირსა. შემდეგი უკვე გახლავთ ტარიელი და მინდა გაჩვენოთ ეპიზოდი, როდესაც ის ბავშვობაში არის გამოსახული. თქვენ გახლავთ ამ პოემაში, გახსოვთ ალბათ, რომ ის საკუთარ განულ ცხოვრებას იხსენებს და როდესაც საკუთარ ბავშვობაზე საუბრობს, ასეთი გრაფიკული გამოსახულება შემოგთავაზა დავით მაჭავარიანმა. და კიდევ შემდეგი ეპიზოდი მინდა გაჩვენოთ, იცით თქვენ რომ ის ნესტანდარეჯანზე არის შეყვარებული და თვალი მომჭრა მისმა სილამაზემო, როდესაც იძახის, აი ეს გაოცება არის გამოსახული ამ ფორმით. მე შემომხედნის ლამაზად მის მელნის ტბისა თვალითა, ასე ამბობს ის ნესტანდარეჯანზე და ყველაზე ესეთი საკვანძო ეპიზოდსაც ვნახავთ ჩვენ ახლა ვეფხისა და ლომის შერკინებას, როდესაც ტარიელი ვეფხში ნესტანდარეჯანს ამოიცნობს. ვაჩვენოთ ეს ეპიზოდი და როდესაც გადაწყვეტს რომ დაეხმაროს ვეფხს. თუ ამ ეპიზოდს ვერ ვხედავთ, მე წიგნში გაჩვენებთ, ძალიან საინტერესო ეპიზოდი არის და გაჩვენებთ ამ ეპიზოდს. აი, ეს არის ის ეპიზოდი, როდესაც ლომისა და ვეფხის შერკინება არის და როგორც უკვე ვთქვი, ტარიელი ვეფხს დაეხმარება, შემდეგ კი მასაც დასცემს და შემდეგ მისი ტყავით არის წარმოდგენილი. შემდეგი ეპიზოდი უნდა ვნახოთ, უკვე მინდა გაჩვენოთ ნესტანდარეჯანი და აი ეპიზოდი, რომელსაც ახლა ხედავთ, ის მისი და ტარიელის სიყვარულის სცენა არის. რა უთქვამს, რა უკაცრავად შემეშალა, შენი ვიყო სადამდისსა, დამიყოფდეს მიწა პირსა, ასე შეჰფიცებს ნესტანდარეჯანი ტარიელს სიყვარულს
თუმცა მე ბევრი დაბრკოლების გადალახვა უწევთ მათ და ბოლო ეპიზოდში მე უკვე გაჩვენებთ ფატმას, კიდევ ერთ პერსონაჟს, რომელიც ავთანდილს აჩვენებს გზას ნესტან დარეჯანისკენ და როდესაც ავთანდილი მას შეხვდება, გულში ჩაუვარდება და სასიყვარულო წერილს მიწერს, რომელზეც უკვე ავთანდილი ამბობს, რომ რა უთქვამს, რა მოუჩმახავს, რა წიგნი მოუწერიაო, განსაკუთრებით მომწონს ეს ფრაზა, თუმცა რა თქმა უნდა ფატმანი მას დაეხმარება და ავთანდილი ნესტან დარეჯანს იპოვის და აი ეს გახლავთ ის რამდენიმე ეპიზოდი, რომელიც მე შევარჩიე იმისთვის, რომ უფრო თვალსაჩინო ყოფილიყო ეს გრაფიკული ნოველა. ვეფხისტყაოსანი არის წიგნი, რომლითაც ლიტერატურასთან შეხება შეიძლება ბავშვობიდანვე დავიწყოთ და სწორედ აი ეს წიგნი, რომელიც გრაფიკული ნოველის სახით არის წარმოდგენილი და უფრო თვალსაჩინოს ხდის ყველა ეპიზოდი, შეიძლება რომ ადრეული ასაკიდანვე შევთავაზოთ ჩვენ შვილებს, შევთავაზოთ ბავშვებს და აი ამ წიგნით დაიწყოს ადამიანმა ვეფხისტყაოსანთან ურთიერთობა. ბაკურს ულაკაურმა გამოსცა ეს წიგნი 20 წლის იუბილე აქვს ამ გამომცემლობას, მინდა რომ მივულოცო ეს იუბილე და ასევე ამ დიდი პროექტის ასე წარმატებით შესრულება. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ დავით მაჭავარიანი არის ამ გრაფიკული ნოველის, ანუ კომიქსის ავტორი და ჩვენ უკვე გვაქვს ვეფხისტყაოსანი, რომელთან ერთადაც შეგვიძლია რომ ზაფხული გავატაროთ. დიახ, მაისურის მაცვია თინათინ მზესა სწუნობდა, მაგრამ მზე თინათინობდა. აი ესეთი ლამაზი თინათინი არის ჩემს მაისურზე. მადლობა მარიამ, წარმატებებს გისურვებ და უკვე ვიცით ნამდვილად რა უნდა წავიკითხოთ ზაფხულში, თუმცა ვეფხისტყაოსანი არის ის წიგნი, რომელთაც არა მარტო მეგობრობა და სიყვარული, გეოგრაფიით დაწყებული, დამთავრებული, არ ვიცი, მშვენიერებით ყველაფერს სწავლი შეიძლება და არ დამავიწყდება არასოდეს და ეს უნდა მოუყვე ახალ ციხეში გახდით ნანიკო და ერთმა ძალიან ჭკვიანმა ადამიანმა ესეთი რაღაც მითხრა. აიო, მაგალითად შექსპირის პერსონაჟების ნაირი შვილი გინდა გყავდეს, ოდესმე რომ დავფიქრდე ხა ჰამლეტი, არ მინდა მევთხარ. აიო, ანტიკური პერიოდის ესქილეს, სოფოკლე, ევრიპედეს ნაწარმოებები გინდა, არა, რუსთაველის პერსონაჟების ნაირი შვილი თუ გინდა გყავდესო და მივხვდი რა ეხ შეიძლება ეს ქართული განსაზღვრება, მაგრამ ჩემთვის ძალიან საერთო და ნიშანდობლივი, რომ რა თი არის კიდევ უპირატესი რუსთაველის სხვა იმ გენიალური მწერლებისაგან. არა, იმიტომ რომ ქართულია. ხო, არა, იმიტომ რომ მან ეს შექმნა როგორც იდეალები დაგვიხატა მართლა ჩვენ დღევანდელ რეალობაში. მოკლედ, ვეფხისტყაოსანზე მარიამო ვისაუბრა არაჩვეულებრივად, ეხლა ჩვენ უნდა ვისაუბროთ და ვიმოგზაუროთ სამხატვრო აკადემიაში, რომელსაც არაჩვეულებრივი შენობა აქვს რემონტის მსვლელობის დროს, როდესაც ჩამოშალეს საღებავები, ნახეს უნიკალური კედლის მხატვრობა, რა სტილია, რა ხედვა ამ ყველაფერზე ჩვენი არაჩვეულებრივი ნუცა მამულაშვილი მოგვიყვება, რომელსაც გუდის ყურით უნდა მოусმინოთ. მე-19 საუკუნის თბილისში აღმოსავლური სტილი რომ მოდური იყო, ამის ერთ-ერთი უნიკალური მაგალითი სამხატვრო აკადემიის ეს ისტორიული სარკეებიანი დარბაზია. მოხატულობა ყვავილოვანი მოტივებით და ვიტრაჟიანი სარკმელები. ირანელი ოსტატების ხელით შესრულებული დარბაზი, რომელიც სულ მალე პირვანდელი სახით აღსგება აღმოსავლურ სასახლეს მოგაგონებთ. გადმოცემის თანახმად, ირანელი ოსტატები, რომელთა ხელითაც ეს უნიკალური დეკორი შეიქმნა, სომეხ დიდვაჭარს ვარდან არშაკუნს მოუწვევია. სწორედ მისი სურვილი იყო ჰქონოდა ზღაპრული სასახლე ბროლის კედლებითა და მარგალიტის შადრევნებით. ასე აიგო დღევანდელი სამხატვრო აკადემიის შენობა 1850-იან წლებში და სასახლის მდიდრული ინტერიერი ყაჯარი ოსტატების მიერ მოპირკეთდა. მასალა რაც აქ არის გამოყენებული ძალიან ძვირფასია, გვხვდება როგორც მოქროვილი დეტალები და ორნამენტული დეკორი, ასევე ძვირადღირებული და ძვირფასი პიგმენტებია გამოყენებული, მათ შორის ულტრამარინი და ძალიან კიდევ ბევრი. შეიძლება ვთქვათ, რომ ევროპული და აღმოსავლური სტილიც ერთმანეთთან კარგად არის შერწყმული. როგორც ამბობენ, მეპატრონე სასახლის გახსნას პომპეზური მეჯლისით აპირებდა, თუმცა მის დასრულებას ვეღარ მოსწრებია. უკვე 1922 წლიდან კი შენობაში ბინა სამხატვრო აკადემიამ დაიდო. გასული საუკუნის 70-იან წლებში მას რესტავრაციაც ჩაუტარდა, რამაც საბჭოთა სტილისტიკის კვალი დატოვა. იმ წლებში კედლის მხატვრობა ახლით ჩანაცხდა და ორიგინალი ნამუშევრების საღებავებმა დაფარა. თითქმის 200 წლის წინანდელი ირანული ფერწერა, რომელიც გადაღებილი კედლების მიღმა იმალებოდა, ქართველმა და უცხოელმა რესტავრატორებმა ხელახლა აღმოაჩინეს.
საკმაოდ საინტერესო მნიშვნელოვან ფაქტორებსაც ვაწყდებით აქამდე უცნობს. ერთ-ერთი არის ესეთი, ვთქვათ, ყვავილოვანი დეკორის ქვეშ გვხვდება პეიზაჟები, ასევე გვხვდება აღმოსავლური კულტურის ორნამენტები, რომელიც შეთეთრებული იყო. ასე თუ ისე, ან ძალიან კარგ მდგომარეობაში დაგვხვდა და ამით ჩვენც გვიხარია, რომ რასაც პირვანდელ სახეს უფრო სრულყოფილს წარმოვაჩენს. ეს სარკმლები მთლიანად გადახატული იყო და გამოჩნდა პეიზაჟი, სადაც საკმაოდ დატვირთული სცენა. უცხოელ რესტავრატორთა ჯგუფი საქართველოში შვეიცარიიდან ჩამოვიდა. სტუდენტები ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე მუშაობისას აღფრთოვანებით ყვებიან, როგორ აღმოაჩინეს უნიკალური ორნამენტები და ფრაგმენტები კედლებზე, რომლებიც საუკუნეების ისტორიას ინახავენ. I'm doing some preparation for goldening. ახლა ვცდილობ, რომ კედლის ეს ნაწილი მოოქროვებისთვის მოვამზადო. მე შვეიცარიაში კონსერვაციის მიმართულებით ვმუშაობდი, თუმცა ისეთ ღირებულ კულტურულ ძეგლზე მუშაობა, როგორიც სამხატვრო აკადემიის შენობაა, ძალიან დიდი გამოცდილებაა. ასეთი ტიპის სასახლეზე არასდროს მიმუშავია, რესტავრაციისას მუდმივად სიახლეებს ვაწყდები. შვეიცარელ სტუდენტთა ნაწილი სამხატვრო აკადემიის რესტავრაციის ფაკულტეტის სტუდენტებთან და ლექტორებთან ერთად გელათის, ნიკორწმინდის, ატენისა და სხვა მნიშვნელოვან პროექტებზეც მუშაობენ. სტუდენტები ხატების, დაზგური ფერწერისა თუ არქეოლოგიური ნივთების აღდგენაში მონაწილეობას თავად იღებენ. ამჟამად რესტავრაციას ელენე ახვლედიანის ფერწერულ ტილოს უტარებენ, რის შედეგადაც თითოეულ დეტალს პირვანდელი სახე დაუბრუნდება. ამ პროექტში ჩართულები არიან არა მარტო ჩვენი, ამავე დროს შვეიცარიის ლუგანოს უნივერსიტეტის სტუდენტები. რაც შეეხება საერთაშორისო კონტაქტებს, მთლიანად ამაზე დგას ჩვენი ფაკულტეტი და ჩვენ ვზრუნავთ იმაზეც, რომ სტუდენტიც კი იყოს დასაქმებული. პრობლემა ის იყო, რომ 20 საუკუნის სხვადასხვა პერიოდში ხდებოდა ხოლმე ზემოდან რაღაც გადახატვა, შეიძლება სტუდენტებიც ხატავდნენ და ნამდვილი ორიგინალი ჩაიკარგა. აი ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე რთული პროცესი, როდესაც ხდება მოცილება იმ საკმაოდ უსახური ფენის და ჩდება ირანული მხატვრობა. ყველაზე შთამბეჭდავი ორიგინალი მხატვრობის აღმოჩენაა, რომელიც რამდენიმე ფენის ქვეშ იმალება. ვცდილობთ კედელს მოვაშოროთ ის საღებავები, რომლებმაც წლების წინ პირვანდელი მხატვრობა დამალა. ჩემთვის ყველაზე საინტერესო სწორედ ეს პროცესია, როდესაც ხელოვნების ნიმუშები ჩემ თვალწინ ნელ-ნელა ჩნდება და ცოცხლდება. ეს პროცესი ჩემთვის ახალია. პირველად მაქვს შეხება კედლის მხატვრობასთან, მანამდე კერამიკაზე ვმუშაობდი. თქვენი კულტურა შვეიცარიის კულტურისგან ძალიან განსხვავებულია. რესტავრაციის პროცესი ძალიან შრომატევადია და ფაქის დამოკიდებულებას მოითხოვს. ყველაზე მნიშვნელოვანია ზედა ფენის მოშორებისას ორიგინალი ნახატი არ დააზიანო. ვფიქრობ, საბოლოო შედეგი გასაოცარი იქნება. საუკუნის პროექტი. ასე აფასებენ რესტავრატორები სამხატვრო აკადემიის ისტორიული სახის აღდგენას. რესტავრაცია სავარაუდოდ შემოდგომაზე დასრულდება, რის შედეგადაც 6 აღმოსავლური დარბაზი პირვანდელ სახეს დაიბრუნებს. შენობაში სამუზეუმო, საგამოფენო და საგანმანათლებლო სივრცეებიც მოეწყობა. რესტავრაციის დასრულების შემდეგ ამიერკავკასიაში ერთ-ერთი უძველესი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ახალ სიცოცხლეს დაიწყებს. დიდი მადლობა ნუცა მამულაშვილს, რომელმაც აი ესე კარგად, ასე დეტალურად გვიამბო ამ მართლაც საუკუნის პროექტზე. ეს არის უნიკალური შენობა და სხვათა შორის მე ეს შენობა მაქვს დასრულებული, ანუ აკადემია დავამთავრე 6 წელი ვისწავლე და ასევე აკადემია დაამთავრა ჩვენმა სტუმარმა, რომელიც ახლა უნდა მოვიპატიჟოთ სტუდიაში. ვიდრე ის შემოვა, მე გეტყვით, რომ 2016 წელს მისი ფერწერა აღიარეს როგორც საუკეთესო საქართველოში. 2017 წელს დიასპორის წარმომადგენლობის დაჯილდოების პირველ საზეიმო ცერემონიალზე ქართული კულტურის პოპულარიზაციის შეტანილი წვლილისთვის დააჯილდოეს. ამდენად, ამჯერად ის როგორც ქართველი ხელოვანი მოღვაწეობს ესპანეთში და ის ახლახანს ჩამოვიდა თბილისში და ჩვენ არ გაუშვით შანსი ხელიდან და მოვიწვეთ სტუდიაში. ლიკა შვაცაბაია მხატვარი, ქართველი, მოგესალმები ლიკა. ძალიან მიხარია თქვენთან რომ ვარ და მივესალმები თქვენ მაყურებლებს. დიდი მადლობა ლიკა. მოდი მაყურებელს ვუთხრათ, რომ სულ ცოტა ხნის წინ ესპანეთში ჩატარდა გამოფენა საერთაშორისო, რომელიც ყოველწლიურად ტარდება. თუმცა წელს ის განსხვავება იყო, რომ აქ შენი ნამუშევრები იყო წარმოდგენილი, რომელიც პირადად მიუძღვენი მადრიდს. დიახ, ანუ ეს საერთაშორისო fine art ქვია ესე.
არაჩვეულებრივი გამოფენა, რომელიც იმართება ყოველწლიურად და რამდენიმე თვე ვემზადებოდი, რომ ამ პროექტში მივიღო მონაწილეობა, წარმოდგენილი მქონდა მადრიდის თემაზე შექმნილი პეიზაჟები და 7 ნამუშევარი მქონდა. დიდი წარმატება იყო. გაშუქთა ტელევიზიით. აღლამაყურებელი ხედავს კადრებს სწორედ ამ გამოფენიდან, სადაც იქნებოდა ლიკაშხოცება ეს სტილოები. დიახ. როგორ მოხდით ამ გამოფენაზე? იმიტომ რომ ეს არის ალბათ რა ვიცი, ფუნქციონება რომ ყოველწლიურ საერთაშორისო გამოფენაზე მოხდეს ქართველი მხატვარი. ეს რაღაცნაირად დრომ და დიდმა შრომამ მოიტანა. უბრალოდ მე ეს გზა გავიარე ძალიან გენეტიკამ თავისთავად და ყველაფერმა, იმიტომ რომ ეს გზა ძალიან საინტერესო გავიარე. 5 წლის განმავლობაში ძალიან რთული იყო და საინტერესო იყო და რაღაცნაირად თავისთავად იყო რთული, რომ აი თქვათ იმ საჭირო მომენტში აღნიშნე საჭირო დროს კონტაქტები შეაგროვო. დიახ, ესეც რა თქმა უნდა, ენის არ ცოდნა, ესპანურს გულისხმობ, იმიტომ რომ ნუ ინგლისური ვიცოდი და იქ ინგლისური არიციან ფაქტიურად. ანუ ყველაფერი, რომ რაღაცნაირად შეთავაზო სწორად შენი ნამუშევრები და აუხსნა რატომ უნდა ძალიან მალე გააკეთეს. ქართველი რო ხარ და გინდა რომ მათთან რაღაცნაირად გამოეფინო შენი მხრიდან, შენი შემოქმედება უნდა აჩვენო და შემოქმედება ანუ ამას დაჭირდა ბევრი დრო და თავისთავად მივედი რაღაცნაირად იქამდე. ძალიან ბევრი გამოფენებს მინდა ვუთხრა, ძალიან ბევრი ქართველი არტისტი მუშაობს საზღვარგარეთ, თუმცა ასე მალე ასეთ საერთაშორისო გამოფენაში რომ მიიღო მონაწილეობა, ამას არა მარტო დრო უნდა, არამედ კიდევ სხვა რაღაცა კიდე შეიძლება. მე ასე მახარებს ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრ ცნობილ კოლექციონერს აქვს თქვენი ნამუშევრები, ხო? და ესეც არის ადვილი, მაგრამ იმათი გემოვნება ძალიან კრიტიკულია და რაგი გადაწყვეტეს რომ იყოს მათთან გალერეებში. ხო, ნუ ძალიან ბედნიერი ვარ, რა თქმა უნდა, ამით და უბრალოდ იმ საქმეს ვაკეთებ, რაც ძალიან მიყვარს. და რაღაცნაირად ძალიან გავიზარდე მე თვითონ პროფესიულად და მომეცა საშუალება, რომ მთლიანად წარმომეჩინა ჩემი ეს რაღაც, არ ვიცი, ხელოვნება. რა თქმა უნდა, აღქმა და მოკიდებულება თუმეტეს ხელოვნებისადმი ძალიან ცეთია სუბიექტური და ინდივიდუალური, მაგრამ აი თქვენ შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, აი რა იყო თქვენი წარმატების მთავარი გასაღები, რა მოწონთ ყველაზე მეტად თქვენს ხელწერაში, ყოველ შემთხვევაში რას გამოხატავენ თქვენ? გამოხატავენ ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ პირველ რიგში რასაც მეუბნებიან, რომ არის ძლიერი ნამუშევრები, ანუ ძალა, ენერგია მოდის. და მე მგონია რომ უბრალოდ არ ვიტყვილები. ანუ რას გულისხმობ, რაც მართლა შინაგანად მე გრძნობ და აი რა ფერსაც გრძნობ და რაც მინდა რომ გავაკეთო, იმას ვაკეთებ. ანუ ესე პირდაპირ გამოძახილი მოდას მე არ მიუყვები. ანუ ამასაც აქვს თავისი სტილი ამ ყველაფერს, ანუ გამოფენებს დღევანდელ მოთხოვნილებას ზოგადად საფრთხით ხელოვნებაში აი სადაც რაღაც მომენტამდე მე ვფიქრობ რომ მხატვარი იკარგება უბრალოდ თავის თავს კარგავს ანუ ყველაზე ფასეული რა არის და კარგოს აი ამის დაჭერა იმიტომ რომ ალბათ ამ საფრთხის ქვეშ ანუ ყოფილა ისეთი რა თქმა უნდა ისეთი სიტუაციაც რომ რაღაცნაირად აი გული გაგიტყება გეწყინება ყველა ვარიანტი შეყვება მაგრამ მე ამას არ ვაქცევ ყურადღებას ნამდვილად, იმიტომ რომ ჩემთვის ერთად რომ დაგვაინტერესა. არა, იმიტომ რომ წარწერა არის გასაოცარი. კოლექცია ესპანეთიდან და საქართველოს, აი აქ წერია. რა რო გითხრათ ამ გამოცემაზე? ეს ხო, მე თვითონ გამიკვირდა რომ ეს ლათინური ასოებით უნდა და ქართულად და მთხოვეს ეს სწორად როგორ უნდა დავწერო და მოვეხმარე. ანუ ეს არის ძალიან საინტერესო ასოციაცია ჯგუფი ხელოვნება და კულტურა. ამის პრეზიდენტი არის ცნობილი ქალბატონი ეს მაიტე სპინოლა, რომელიც არის მეცენატი, თვითონ მხატვარი და მუზეუმის მფლობელი ფონდის, რომელიც ყველანაირად ეხმარება ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებს, მხატვრებს, აწყობს გამოფენებს, პროექტებს. ამის ფარგლებში მე რამდენიმე ქართველები ხო? არა, აქ მაგრამ წარწერა აქვს ქართულად. უმეტესად არიან უმეტესად არიან ესპანელები და ერთი ქართველი ვარ მე.
ხო და ეს ძალიან საინტერესო იყო იმით, რომ ეს კოლექცია მთლიანად ჩამოდის საქართველოში. აი ეს მინდა მეკითხა ახლა მაყურებელი კადრში ხედავს დავით ბაგრატიონი მუხრანელს და როგორც ვიცი ეს ქალბატონი დავით ბაგრატიონი მუხრანელი და ლიკა შვაცაბაია რაღაცნაირად ერთმანეთთან მიბმული არიან. აბა მოგვიყევი როგორ? დიახ, ანუ მაგას ყვები, რომ ეს არის ახლა რეზიდენცია ამ ქალბატონის, სადაც გაიმართა ოფიციალური დაჯილდოვება და ამ კოლექციის გამოფენა იყო ძალიან საინტერესო. და ანუ ეს პროცესი ახლა ჩვენ ხედავთ გამოფენის გახსნას. რომ გამოფენის გახსნა და დიახ, არაჩვეულებრივი ქალი. ეს ამ გამოფენის წარმომადგენლები, ანუ ეს მხატვრები ჩამოვლენ ოქტომბერში საქართველოში. და ეს უბრალოდ კონკრეტულად დღეს ჯერ არ მხატვრები ჩამოვლენ თუ ნამუშევრებიც ჩამოვლენ? ნამუშევრები, რა თქმა უნდა, ნამუშევრები, რომელიც დარჩება საქართველოში. ანუ ეს იქნება ექსპოზიცია, რომელიც მუდმივად იქნება საქართველოში. რომელ მუზეუმში გამოიქმნება ეს? იცით, ეს ბაგრატიონ მუხრანელის რეზიდენციაში იქნება საჩუქრად. და ზუსტად ჯერ არ ვიცით სად იქნება გამოფენა, მაგრამ გადაწყდება უბრალოდ ეს არის როგორც საჩუქარი. და მოკლედ სამომავლო გეგმები ლიკა თუ შეიძლება რო გიქთხრა, რას გეგმავთ მომავალში? დასწრებაზე ვარ თუ გვინდენ გამოვაინტერესოთ. სამომავლო გეგმები ბევრი მაქვს და პირველ რიგში ახლა მუზეუმი იხსნება სახვითი ხელოვნების მაიორკაში, სადაც ჩემი ორი ნამუშევარი იქნება და ძალიან მიხარია და ამისთვის ვემზადები სექტემბერ-ოქტომბერში იქნება ეს. და შემდეგ უკვე ეს ოქტომბერში ეს გამოფენა ჩამოვა თბილისში და მაგასაც აუცილებლად შეგატყობინეთ სად იქნება, რომ მაყურებელმა ნახოს. დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო ლიკა შვაცაბაია, არაჩვეულებრივი მხატვარი და სამი შვილის დედა. მე ხაზმინდა გავუსვა რომ ის არის მრავალშვილიანი დედა. მადლობა. დიდი სიამოვნებით, ასე ვთქვათ, გავიგებთ ყოველთვის კიდევ მორიგ წარმატებებს ძალიან დიდი მადლობა. შესახებ, იმიტომ რომ თქვენ ახლა შეიძლება ძალიან ბევრი ახალგაზრდა მხატვრისთვის იყოთ რაღაცა სტიმული და მაგალითი როგორ უნდა მიაღწიოთ თქვა წარმატებას ფარგლებს გარეთაც. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ რამდენიმე წუთით შევისვენებთ. რეკლამის შემდეგ კი შემოგვერთებიან სტუმრები, გავიგებთ რას ისახავს მიზნად Samsung-ისა და Ericsson-ის ახალი ურთიერთთანამშრომლობა და კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო კედით 2 საათამდე იმედის დღის ეთერში ასე რომ დაგვალოთ. მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთეთ, თქვენ უყურებთ იმედის დღეს. კომპანია Samsung Electronics-ის წარმომადგენლობასა და ცეკვისა და სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიურ ანსამბლ Ericsson-ის შორის გაფორმდა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, რომელიც მიზნად ისახავს კომპანია Samsung Electronics-ის მხრიდან საქართველოს ტერიტორიაზე კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის აღებას. მოდით ერთად ვნახოთ სიუჟეტი, რომ უფრო მეტი გავიგოთ ამ თანამშრომლობის შესახებ და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა თანამედროვე ბიზნესის ახალი გამოწვევაა. კომპანიები ცდილობენ საზოგადოებაზე გარემოსა თუ სხვადასხვა სოციალურ საკითხებზე დადებითი გავლენა მოახდინონ და ეს მათი ნებაყოფლობითი არჩევანია. კომპანია Samsung-მა ქართული კულტურის განვითარებაში საკუთარი წვლილი შეტანა გადაწყვიტა და ამიერიდან სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი Ericsson-ი ფორმების განახლებასა და ახალი კოსტიუმების შეკერვას კომპანიის ფინანსური მხარდაჭერით შეძლებს. კომპანიასა და ანსამბლს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი ანსამბლ Ericsson-ის სამხატვრო ხელმძღვანელმა შერმან დიჭკუასელმა და Samsung Electronics-ის კავკასიის კომპანიის დირექტორმა ჯეისონ ლიმ მოაწერეს. ძალიან გასწავლებელია არამარტო Ericsson-ისთვის, არამედ საერთოდ ქართული ხელოვნებისთვის და კულტურისთვის ტელეანსამბლის ეს ასობით კოსტიუმია, რომელიც ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. ახლიდან შეიკერება კოსტიუმები და სარეპეტიციო კოსტიუმები ასევე. Samsung-ი ქართულ ბაზარზეა 2006 წლიდან და ამ 13 წელს განმავლობაში დიდი სიყვარული მიიღო ყველა მომხმარებლისგან. დღეს ვფიქრობთ, რომ ქართულ კულტურაში ინვესტიციის გაკეთებით შეგვიძლია ამ სიყვარულის ნაწილი დავაბრუნოთ პასუხად. დღევანდელი დღე არის საწყისი Samsung-ის საქართველოს და ქართული კულტურის კოლაბორაციის. ანსამბლ Ericsson-სა და Samsung შორის თანამშრომლობის მემორანდუმი განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროში გაფორმდა. უწყების ერთ-ერთი ხელმძღვანელის ლევან ხარატიშვილის განცხადებით, თუ კი კერძო სექტორი ქართული კულტურის განვითარებისთვის კიდევ უფრო აქტიურად იზრუნებს, ჩვენი ეროვნული ფასეულობების პოპულარიზაცია უფრო მარტივი გახდება.
ეს არის გზავნილი მთლიანად კერძო სექტორისთვის, რომ მეგობრებო, ჩვენ ყველანი უნდა გავერთიანდეთ იმისათვის, რომ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან კულტურულ ინსტიტუციებს და ზოგადად კულტურას ხელი შეუწყოს. ოფიციალურად გაფორმებული დოკუმენტი ასევე კულტურულ ღონისძიებებში ერთობლივ მონაწილეობას გულისხმობს. მიმდინარე წლის ბოლოს კი Samsung-ისა და Ericsson-ის ორგანიზებით გრანდიოზული გალა კონცერტი დაიგეგმა. შემოგვერთენ უკვე სტუდიაში სტუმრები, რომლებიც მინდა გაგაცნოთ და წარგიდგინოთ. ეკა კვირიკაშვილი, Samsung-ის მარკეტინგისა და PR-ის მენეჯერი, მოგესალმებით და Ericsson-ის სამხატვრო ხელმძღვანელი შერმანდი ჭკუასელი, მოგესალმებით. დიდი მადლობა და არ ვიცი ხა არ მინდა დარწმუნებით თქვა, თუმცა ასეთი თქვა მასშტაბური თანამშრომლობა რაღაც კერძო კომპანიასა და თქვა ანსამბლს შორის არ მახსენდება და მართალი ვარ? ვისი იყო ეს ინიციატივა? არა, ბევრი გვახსენდება, მაგრამ ესეც რო ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ აბრუხოთ გისმენთ. პრინციპში ინიციატივა წამოვიდა კომპანიის მხრიდან. Samsung-ი უკვე საქართველოში დაახლოებით 13 წელია მოღვაწეობს აქ ახორციელებს ესეთი რაღაც გლობალურად ინოვაციური პროდუქტების შეთავაზებას ადგილობრივი ბაზრისთვის და იმხელა სიყვარულს, სითბოს და ერთგულებას გრძნობთ ქართველი მომხმარებლების გარომ, წელს გადავწყვიტეთ, რომ ჩვენც უკან დაგვებრუნებინა რაღაცა პატარა პროექტით ჩვენი სიყვარული. შესაბამისად, გადავწყვეტეთ გამოგვეხატა სოციალური კორპორაციული პასუხისმგებლობა და ამ შემთხვევაში ავირჩიეთ კულტურა, კულტურის სფერო, ტრადიციები, როგორც საქართველოსთვის ერთ-ერთი ყველა რა თქმა უნდა და ეს ტრადიციები, კულტურა შევარჩიეთ სწორედ ამ მიმართულებად და ნუ ანსამბლი Ericsson-ი ვინ არის თუ არა ყველაზე ერთ-ერთი გამორჩეული წარმომადგენელი ამ სფეროში. ეს ურთიერთთანამშრომლობა კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ, აი რას მოიცავს ეს მემორანდუმი, რომელიც აი ამ ორ მხარეს შორის ამ შემთხვევაში გამოდის. თანამშრომლობის ფარგლებში კომპანია Samsung-ი ფინანსურ მხარდაჭერას გამოუცხადებს ანსამბლს, სრულად განაახლებს კოსტიუმებს, სასცენო კოსტიუმებს, სარეპეტიციო კოსტიუმებს, რაც ანსამბლს გააჩნია. უშუალოდ კოსტიუმების შესახებ ალბათ ბატონი ეჩერი უფრო კარგად ისაუბრებს, მაგრამ ეს თითოეული კოსტიუმი, რომელიც ესეთი უნიკალურია, ნამდვილად ამას ხედავს მთელი მსოფლიო, არ შეიძლება რომ არ შევამჩნიოთ, არ დავაფასოთ და არ შემოუნახოთ მომავალ თაობას. ის ადამიანი, რომელსაც დიდი წვლილი მოუწყვის მერაბ ბერძენიშვილი, რომელიც ბატონი ჯემალი ყოველთვის ხაზგასმით ახსენებს ხოლმე და თუ საუბრობთ რაღაცა ერთობლივ მუშაობაზე, მართლა ბატონი მერაბის წვლილი თქვენი ანსამბლის შეფუთვაში და ამ ქართული ორნამენტების და ტრადიციის გამოხატულებაში მართლა განსაკუთრებულია. თუ იქნება ეს ხაზი შენარჩუნებული, თუ უკვე რაღაც განახლება მოხდება და ეხლა მოდა შესუძღვა რებრენდინგი და კოსტიუმის რებრენდინგი. ამჯერზე ვფიქრობ შენარჩუნდება სრულად როგორც აქვს ბატონ მერაბს შექმნილი ეს მართლაც უნიკალური კოსტიუმები. ნამდვილად უნიკალურია. თვითონ ძალიან ამაყობდა. და ეს როგორ არის ისეთ გამოხატავს ხასიათსაც ქართული კაცის სულიერებას ყველაფერს მასთან ერთად ცხოვრობს ასე ვთქვათ ეს კოსტიუმები ხო ისეა შექმნილი ეს ხო ჰაერიდან არ არის მოტანილი ბატონებს ამაზე იმდენი აქვს ნაფიქრი და ნამუშევარი ფერი ფაქტურა ფორმა კომპოზიცია ყველაფერი თითო დეტალი ყველა რაღაც ამბობს როგორც აი ვთქვათ აჭარულის კოსტიუმები ეს ზღვის ფერია ესეთი რაღაც საოცარი ფერებია ეს და გათვალისწინებულია რა თქმა უნდა განათება აქ ეს სასცენო კოსტიუმებია კარგი განათებით ეს არის საოცარი სანახავი. ნამდვილად, რასაც მთელი მსოფლიო უყურებს, მე ამაყი ვარ ამითი ახლა მაყურებელის თვალყურს ადენებს ზუსტად არა მარტო კოსტიუმებს, არამედ ცეკვას, ამ უნიკალურ ქართულ ცეკვას, თქვენს მიერ და განათებას რის ხარჯზეთ ეს კოსტიუმი მართლაც ისე ჩანს, როგორც ნაგულისხმები აქვს ავტორს. მე მინდა დაუბრუნდე სწორედ თქვენ ერთობლივ მუშაობას ამ შემთხვევაში და გალა კონცერტს, რომელიც წლის ბოლოს ჩატარდება, თუმცა მადლობა მინდა გადაგიხადოთ მთელი საქართველოს სახელით, იმიტომ რომ ეს არ იქნება ერთი კონცერტი რაღაცა კონკრეტული გალა, კონცერტები იქნება საქართველოს მასშტაბით და ყველა რეგიონს ექნება საშუალება რომ თავისი თვალით ნახოს აი ეს რაღაცა მართლაც უნიკალური ცეკვა თქვენს მიერ შესრულებული. გვიანბეთ ამის შესახებ, საიდან ვიწყებთ და სად ვასრულებთ? ვიწყებთ გუშინ დავიწყეთ ასე ვთქვათ ოფიციალურად. მოეწერა ხელი მემორანდუმს, ნუ ეს პირველი ეტაპი გულისხმობს კოსტიუმების განახლებას, ასევე სარეპეტიციო კოსტიუმების. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კოსტიუმების შეკერებას, როგორც საზაფხულო ვარიანტი, ასევე საზამთრო, ასე ვთქვათ, რაღაც თავის კურთუკებით და ნუ ყველა ატრიბუტიკით. ისე როგორც ეკადრება ერის. ეკადრება კი ბატონო და რა თქმა უნდა, Samsung-ი ფიგურირებს
ეს არის მათი მოთხოვნა. თანაბრენდირება, ანუ ურთიერთთანამშრომლობა გამოიხატება სწორედ ამაში, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ერისიონის მიერ დაგეგმილი აქტივობები, ასევე ჩვენს მიერ განსახორციელებელი რაღაცა პროექტები მოხდეს ურთიერთშეთანხმებით, ურთიერთთანამშრომლობით, გამოხატული იყოს ორივე ბრენდი ამ ურთიერთობის პერიოდში და სწორედ წლის ბოლოს სწორედ აღნიშნეთ, ვაპირებთ, გეგმავთ გავახაროთ ქართველი მაყურებელი, გავაკეთოთ დიდი გრანდიოზული სოლო კონცერტი ერისიონის, რა თქმა უნდა, მონაწილეობით. კონკრეტული თარიღი ფიქრობთ ნოემბრის ბოლოსკენ, სადღაც 28-ისთვის ვაკეთებთ ორიენტირებას და ვნახოთ იმედია ყველაფერი ისე ჩაივლის. თან აქვე დავამატებდი, რომ წელს არის საიუბილეო წელი Samsung Electronics-ისთვის, 50 წლის იუბილე აქვს ბრენდს და სწორედ აი ეს ყველაფერი ერთად იქნება. სწორი აქცენტი გააკეთა ეგ ამ წეღარ როდესაც დაიწყო წარდგენა, რაში რომ თქვენთვის კორპორაციული პასუხისმგებლობა, გამოხატულება რო აისახება სახელოვნებო მიმართულებით, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან ბევრი მიმართულება შეიძლება იყოს, მაგრამ დღეს რა კი არ არსებობს კანონი ხელმოქმედების შესახებ და ძალიან ჭირდება დახმარება ისეთ სახელოვნებო კოლექტივებს, როგორც არის ერისიონი, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და ფაქტობრივად უბრალოდ იხდის ფულს, თქვა ყიდულობს საეთერო დროს და უკვე ეს იმის იმედით, რომ გაყიდვები რა თქმა უნდა გაორმაგდება, მაგრამ როდესაც აი ხელოვნებაზე გავლით ხდება ეს, რა თქმა უნდა, თავისთავად კეთილგანწყობა მატულობს ზოგადად ამას ბრენდის მიმართ. მათი მხრიდან ძალიან დიდი საქმეა ქართული. მაგრამ საბოლოოდ კმაყოფილი არის ის ადამიანი, ვინც მოდის და უყურებს თქვენს ცეკვას და დიდი მადლობა ამისთვის თქვენ რომ მოხდა ასეთი კარგი დამეგობრება. ეს დავამატებდი უბრალოდ შერჩევის პროცესში, როცა ჩვენ ამაზე ვფიქრობდით, რომ რა მიმართულებით შეიძლებოდა განგვახორციელებინა პროექტი, ანუ არ მეგულება საქართველოში არც ერთი ადამიანი, ვინც პატივს არცემს ქართულ კულტურას და ეს არ არის კონკრეტული ერთი ჯგუფის, ვთქვათ, სარგებელი, ხო? ეს გადაეცემა მომავალთაობას, დღეს კოსტიუმები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, უკვე წლებია შეკერილი არის, დღემდე მოგვიტანა ანსამბლმა და ანუ განახლებული კოსტიუმები კიდე რამდენი წლის განმავლობაში მოემსახურება ქართულ მაყურებელს და ვფიქრობთ, რომ სწორედ აი ამ მიმართულებით თქვენ არა დღევანდელ დღეზე იფიქრეთ, არამედ შორს გათვლილი გეგმები გაქვთ. შემოქმედებითი თვალსაზრისით თუ რაღაც ჩანაფიქრები, პროექტები, რაღაც ახალი დადგმები. ასე ვთქვათ, ცოტა ესეთი სიტყვა გრანდიოზული კონცერტისთვის ვემზადებით ნოემბრის ბოლოს. რაღაც იქნება სიახლეები აუცილებლად. თბილისში იქნება ეს კონცერტი? ქალაქის საკონცერტო დარბაზში. ახალი კოსტიუმი მოსწრებული იქნება უკვე. უნდა იყოს ნაწილი მაინც. ძალიან დიდი სამუშაო აქვს. ფაშორისტი ძალიან შრომატევადი და ძალიან ესეთი დაწყებულია უკვე. მარტო დასში რამდენი ხართ? რამდენი ცეკვა თქვენ გაქვთ და ამ ეს აქ არის უკვე ათეულობით და შეიძლება ასეულობით კოსტიუმია. ნუ მსახიობი დავამრგვალოთ 60-65 კაცამდე. და ეხლა ეს გადავამრავლოთ ცეკვების რაოდენობაზე და შემდეგ მოცულობას მივხვდებით სამუშაოსი. ძალიან დიდი და ძალას ენერგიას არ დავიშურებთ. ეს 70 ადამიანი გაერთიანდება და კიდევ საოცარ შოუს და წარმოდგენას გვაჩვენებთ. დიდი მადლობა ამხელა კომპანიას, ასეთი ბრენდია, სოფლიო მნიშვნელობის და მე მგონი სწორი გათვლა გააკეთა. თქვენ სოფლიო მნიშვნელობის ხართ აუცილებლად უნდა დავამატო. ეს მადლობა მოგზაურობისთვის კიდევ. მადლობა. და წარმატება მიდადის. მადლობა იცოცხლეთ. ჩვენ კი გადაცემას სხვა თემით ვაგრძელებთ, ვისაც ნაყინი გიყვარდა, დარწმუნებული ვარ, რომ ამ ცხელ ზაფხულს ნაყინი ყველას ძალიან გვიყვარს. სწორედ თქვენ 14 ივნის მთაწმინდაზე შეგიძლიათ აბრძანდეთ და გასინჯოთ არა ერთი სახეობის ნაყინი, არამედ რამდენიმე. მოდი ახლა ერთად ვნახოთ, თუ როგორ ემზადება მთაწმინდის პარკი ამ ნაყინის დღესასწაულისთვის. მოგესალმებით, ცოტა უცნაური გარემოდან მოგესალმებით, მაგრამ ახლა მე უნდა ავიხდინო ჩემი ძალიან დიდი და ბავშვობის ოცნება. ძალიან ბევრი ბავშვის ოცნებაა გახდა მენაყინე, იმიტომ რომ გგონია რომ მენაყინე თუ ხარ, ყველანაირი ნაყინის გასინჯვის საშუალება გაქვს და რამდენსაც გინდა იმდენს მიირთმევ. ეს ჩემს ბავშვობაში განსაკუთრებით პოპულარული იყო და ახლა მე პირველად ჩემს ცხოვრებაში ვეცდები გავხდე მენაყინე და როგორც მასწავლა მენაყინე დათო, ისე ამოვიღებ ნაყინს. და ვეცდები ეს საფერავის ნაყინი, არ ვიცი რამდენად კარგად ვშვები ამ ყველაფერს, მაგრამ აი ასე. და ჩვენთან ერთად იმყოფება იმედია კარგად გამომივიდა, სხვა მეორე ჯერზე უკეთესად გამომივა. მიირთვით გენაცვალე და იქნებ გითხრათ მოგესალმებით, დათო არის მენაყინე ცნობილი აქ მთაწმინდის პარკში და დათო ეხა გვეტყვის რა და რა სახის ნაყინს გვთავაზობთ.
ნაყინის ფესტივალზე იქნება წარმოდგენილი 16 სახეობის ნაყინი, იტალიური ნაყინები, რომელიც ძალიან გემრიელია, ბავშვებს გაულამაზებს ამ ფესტივალის დღეს. ფასდაკლებები თუ იტალიური ფასი იქნება, რა თქმა უნდა, და ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება ამ კონკრეტულ დღეს. აი თქვენ ნაყინებიდან გამორჩეული რომელია? ახალი რომელი? გამორჩეული, აი ყველა ძალიან ინდივიდუალურია, მაგრამ გამორჩეული მაინც საფერავის ნაყინია, რომელიც იტალიური ტექნოლოგი, მართალია საფერავი ქართული ღვინოა, მაგრამ იტალიური ტექნოლოგიით მზადდება და აქვს უნიკალური გემო, ასევე შეიცავს ალკოჰოლს და ორი ბურთულის ასე ვთქვათ, დაგემოვნების შემდეგ საჭესთან არ არის რეკომენდირებული, რომ დავждეთ. ძალიან დიდი მადლობა. მე ასევე არა მხოლოდ ამ ნაყინს დავჯერდი, არამედ სხვა ნაყინთანაც წავედი და ზუსტად ისეთი ნაყინი ჩამოვასხი, როგორზეც ითხანს ვოცნებობდი. ახლა კი მოდით ამ ღონისძიების ორგანიზატორს ია თარხანმოურავს გავესაუბროთ. ია, უფრო დეტალურად გითხარი, რა გველოდება კვირას ხატმიდის პარკში? კვირას დილას 11 საათიდან გველოდება დიდი მხიარულება და ბევრი ნაყინი. იქნება წარმოდგენილი 20-ზე მეტი კომპანია, რომელიც წარადგენს თავის პროდუქციას. გვექნება დეგუსტაციები, გვექნება განსაკუთრებული შეთავაზებები და ფასები ნაყინზე. იქნება ბევრი საჩუქარი, ბევრი გასართობი პროგრამა, რომელიც გაგრძელდება მთელი დღის განმავლობაში. ნაყინი უფასოდ იქნება? კი, ნაყინიც იქნება უფასოდ, იმიტომ რომ ყველა კომპანია აწესებს სასაჩუქრე ნაყინებს, რომელიც გადაეცემა ჩვენს მომხმარებელს. და გასართობ პროგრამებში რა იგულისხმეთ, რა ხდება, რა გველოდება? დილის 11 საათიდან დაიწყება გასართობი პროგრამაც და 8 საათის ჩათვლით გვექნება ანიმატორების შოუ, მიმები, ოჩოფეხები, კონცერტები, გათამაშებები. წამყვანი გვეყოლება ყველასთვის ძალიან საყვარელი და ცნობილი პიროვნება, რომელსაც ძალიან მალე შეხვდება ჩვენი მაყურებელი და ღონისძიებები გაგრძელდება 8 საათის ჩათვლით, ხოლო თვითონ პარკი იმუშავებს ღამის 11 საათის ჩათვლით. ძალიან დიდი მადლობა. მე როგორც ვიცი, რეზო და ბავშვები იქნებიან აი ამ ღონისძიების ნაყინის ფესტივალის ერთ-ერთი მთავარი გმირები და მოდი ახლა რეზოსთან მივიდეთ. რეზო, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, ჩვენი საყვარელი გმირებიც აქ არიან. ზოგი ლაპარაკობს, ზოგი არა. ერთთან ერთად მომიწია თქვენ. რა გველოდება, რეზო? ესე იგი 14 ივლისს დილის 11 საათიდან რომ დავიწყებთ გართობას, საღამოს 8 საათამდე გაგრძელდება ეს გართობა და თან ეს იქნება ყველაზე გემრიელი და ყველაზე გრილი და ყველაზე სასიამოვნო გართობა მთელს თბილისში, იმიტომ რომ ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ფესტივალი ნაყინის, რომელიც აქამდე ჩატარებულა. და დიდი სიამოვნებით ღებულობ მონაწილეობას როგორც წამყვანიც და როგორც რეზო და ბავშვებიც და ასე რომ ყველას დიდებს და პატარებს ველოდებით, აი აქ სადაც ახლა ვართ 14-ში 11 საათიდან. მოკლედ გელოდებით მთაწმინდის პარკში ნაყინი ვისაც გიყვართ აუცილებლად მობრძანდით და თან გაითვალისწინეთ რომ აქ ნაყინზე გრანდიოზული ფასდაკლებებია და ასევე უფასოდაც შეგიძლიათ დააგემოვნოთ. თიკა, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა ყველას მოგვინდა ნაყინი, განსაკუთრებით ნაყინი უხარია ბავშვებს და მე მინდა ერთ ბავშვს მიულოცო დაბადების დღე, რომლის მამიკოც ეხლა ჩაგვერთვება ჩვენ. და მოგვიყვება რას ვნახავთ შაბათ კვირას. კახა, გილოცავ შენი შვილის დაბადების დღეს და გისმენთ გულისხმური. გილოცავ. შუადღე მშვიდობის ქალბატონებო და ბატონებო, რა თქმა უნდა. მეც ულოცავ ჩემს ერთადერთ და განუმეორებელ სიყვარულ დაბადების დღეს გილოცავმა და ძალიან კარგია რომ დაიბადე მოკლედ. კარგი ბიჭი ხარ, მართლა. მილოცეთ. ეს ტაშიშე. ახლა რა შეეხება ხვალინდელ დღეს, რაც ნახავთ იმედის დილაში შაბათს, პანკისის ხეობის წარსული და აწმყო. როგორ შეიცვალა ცხოვრება პანკისის ხეობაში, რა ისტორიები გადახდა თავს იმ ქალებს, რომლებიც ახლა სხვების უფლებებს იცავენ. ამაზე სიუჟეტი მომზადა სოფო გოზალიშვილმა და მეც სულ მოუთმელად ველი. ასევე უკვდავი რუბრიკა მოძრავი კარაოკე, გიორგი კობახიძის სტუმარი გახლავთ ნუგზარ ერგემლიძე, ვნახოთ როგორ გაისეირნეს მუსიკალურად ამ ადამიანებმა. რომელი წელია? გახსოვთ ეს? რომელი წელია?
კიდევ ერთი სასიხარულო ამბავი, ქუთაისელი სოპრანო ცისანა გიორგაძე უდი ალენის სპექტაკლში მიიღებს მონაწილეობას. მე გამაოგნა დიახ, ცისანა გიორგაძის პირდაპირ ჩართვა იქნება იტალიიდან და დეტალებს ის თვითონ მოგვიყვება. ისე სულ გიყურებთ, მაგრამ ახლა სწრაფად მინდა რომ ხვალინდელი დღე გაწევდეს. კი, მეც. ძალიან საინტერესო დღე გველოდება და ძალიან საინტერესო სტუმრებით, რაც მთავარია. ზაფხულის სიცხე ხშირად უწევს პროვოცირებას საჭმლის მომნელებელი სისტემის ორგანოთა პრობლემებს, ამიტომ წელიწადის ამ დროს განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ კვების რაციონს. როგორ ვიკვებოთ ზაფხულის ცხელ დღეებში და რომელ პროდუქტებს უნდა ვერიდოთ? ენდოკრინოლოგი ქეთი ასათიანი საზაფხულო რეკომენდაციებს იხილავთ იმედის დილაში. მე მგონი ყველასთვის საინტერესოა, იმიტომ რომ მეც რაღაცნაირად შენ როგორ იყვებები ზაფხულში, აბა? იცი რა, თხლად. შენ სულ გეტყობა რომ თხლად იყვებები ზამთარ ზაფხულ, მუდმივად თხლად ხარ. ხანდახან არის ხოლმე რომ სხლადაც. კი, ნუ ახალ წლის 2-3 დღე. დაახლოებით. კარგი ბიჭი ხარ შენ. ამფითეატრი უღრან ტყეში პაპუნა შარიხაძე, გიორგი ბერიშვილი, მაქს გერლი და ტაისონ ჯექსონი ქართველი მსმენელის წინაშე პირველად წარსდგებიან ბერკლის სამუსიკო კოლეჯში დადგმული კონცერტის დეტალები იმედის დილაში. აი აქ მინდა მოხვედრა სხვათა შორის. და სხვათა შორის უღრან ტყეში. ვარ წავიდეთ ერთად. წავიდეთ რა გვიდგას წინ. რა გვიდგას წინ? ნიკო გავასეირ. და რა თქმა უნდა ყვალინდელი დღე აუცილებლად დასრულდება მუსიკალური პრემიერით. ზუკა ხუციშვილი და მისი ახალი ბენდის მუსიკალური პრემიერა შედგება იმედის დილაში და ეს იქნება დასკვნითი ამბავი ყვალინდელი დღის, ეს რაც შეეხება შაბათს, ხოლო კვირას. პასუხი ვის? ვიცით? არა. ზოგადად საკაცობრიო აი მერც, იქ რო არის ხოლმე. პასუხი პუტინს. რატო შევადარებთ? ბრიტანეთის ეროვნული ბიბლიოთეკიდან ჩამოტანილი რუკების უნიკალური კოლექცია, სადაც კარგად მოჩანს საქართველოს საზღვრები და ისტორიული ჭეშმარიტება. ანუ ხავს სწავლობთ, ვასწავლეთ საქართველოს ისტორიას? არა, ჩვენ ვიცით და მე მგონი მთელმა მსოფლიომ იცის და მე მგონი კერა მთელმა მსოფლიომ იცის და მთელი მსოფლიო შეთანხმდა ამ საზღვრებზე. უბრალოდ მაინც შეხსენება იმ ადამიანებს, ვისაც გამეორება ცოდნის დედა. გამეორება ცოდნის დედაც არის და მამას, როგორც ამბობენ. ქართული გასტრონომია როგორც ტურიზმის ერთ-ერთი სახე, რასურათია მსოფლიო გასტრონომიაში ქართული გასტრონომიის ცნობადობის თვალსაზრისით, რაში მდგომარეობს ჩვენი უპირატესობა. არა იმიტომ რომ რაღაცა გულზე ჯიხს ვირტყა, უბრალოდ მე მართლა მგონია რომ ჩვენი სამზარეულო ერთ-ერთი საუკეთესო სამზარეულოა მსოფლიოში და ამ თემაზე გასტრონომიული კულტურის მკვლევარი დალი ცატავა და ლევან ქოქიაშვილი ისაუბრებენ იმედის დილაში. და რა გემრიელი ფონია გაქვს უკან, ესე თვალს ვერ გწყვეტ. დიდი იმედი მაქვს რომ რაღაცეებიც მოხდება აქ და შემოიტანენ. არაფერი, მხოლოდ ვერბალურად დასრულდება და დაიწყება თქვენი საუბარი მეც ეგრე მგონია და უკვე მეტირება. ამიტომ უღრან ტყეში წავიდეთ. ჰორმონალური ცვლილებების, წონისა და გარშემოწერილობის მატების გამო დამსკდარი კანი სამუდამოდ კვალს ტოვებს მუცელზე. თეონა თამართხილაძე beauty box გამოვიცანი. დიახ, როგორ ავიცილო თავიდან სტრიების გაჩენა და შესაძლებელია თუ არა მათი მოცილება გია გვარამიას რეკომენდაციები. დიახაც რომ თეონა თამართხილაძის რუბრიკაში beauty box-ი. ეს ქალების ძალიან დიდი პრობლემა, მით უმეტეს მშობიარობის შემდეგ, ორსულობის შემდეგ, ასე რომ. ხო და აი ამ პრობლემის მოგვარებას შეეცდება თეონა გია გვარამიასთან ერთად. ყოველდღურად უამრავი სახის უარყოფით ემოციას განვიცდით. მოგეხსენებათ. იქნება ეს მწუხარება, ნევროზი, მღელვარება, დამოკიდებულება. დიახ, როგორ მართოთ და გავთავისუფლდეთ ემოციური სტრესისგან? ფსიქოლოგი გიორგი ხატიაშვილის რჩევა იმედის დილაში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან სტრესული გარემოა და ამ სტრესისგან რაღაცნაირად უნდა გავთავისუფლოთ და თავი ხელში ავიყვანოთ. და ამის შემდეგ ამ ყველაფერს რო გავარკვევთ, რა თქმა უნდა, მუსიკალური ნომრით დასრულდება იმედის დილა. შენთან თიკა ბალანჩინსა და ნიუანის მუსიკალური კლიპის პრემიერა შედგება იმედის დილის ეთერში, ასე რომ შაბათს კვირას დაელოდეთ, ჩვენთან ერთად გაატარეთ 2 საათნახევარი და ჩვენი მხრივ ვეცდებით რომ თქვენი დღე უფრო მეტად პოზიტიური გავხარდეთ. ისე ინფორმაციას გვახსოვს როგორი რეიტინგული იყო და რამდენი როგორი მოწონება ჰქონდა ხო თუნდაც ნიუანის artificial love როცა გააკეთეს და ახლიდან გახდა. ძალიან საინტერესო ვერსია. კი ბატონო. თუმცა მე მთელ გადაცემაზე მინდა ვთქვა, მუდმივად გვაწვდით ინფორმაციას. კი ბატონო. მუდმივად გვაცნობთ იმ ხალხს, ვისის დანახვაც ჩვენ გვინდა, მაგრამ ისინი არ თანხმდებიან ხოლმე სხვა ჟურნალისტებს და სხვა ტელევიზიებს. არის ეგეთებიც. მუდმივად გვასწავლით როგორ ვიყოთ უფრო ლამაზები მინიმალური ხარჯით. ხო? კი, ზუსტად. ხვალ კიდევ უდი ალენის შესახებ ძალიან მაინტერესებდა და როგორც აღმოჩნდა, ესეც თქვენი ექსკლუზივია. თქვენ მაყურებელს და დარწმუნებული ვარ რომ დაბადების დღეზე ეჩქარება. კარგი, იონე, მოკლედ მოვდივარ მამა და გაემზადე. იონე, ჩაემზადე და თუ მე კარგად მოიქცევი და ვიცი რომ ძალიან კარგად იქცევა, მამიკო წაგიყვან საქართველოში და სხვადასხვა კუთხეების დასათვალიერებლად
და ვიცი რომ გადაწყვეტილიც აქვს კახას და თქვენს მინდა იგივე გთხოვოთ დავათვალიეროთ საქართველოს აღმოვაჩინოთ ჩვენი ქვეყანა და თუნდაც ისეთი ადგილები როგორც ახლა ჩვენ საიმედო ტურში ვნახეთ რომელიც არც ვიცოდით რომ თბილისიდან 40 წუთი 1 საათის სავალზე შესაძლებელი იყო რომ ქართლში გვენახა ახლა კადრში ვხედავთ ჩვენ ამ ჩვენიერ ადგილებს მოკლედ იმოგზაურეთ ბევრი რადგან ახლა შიდა ტურიზმის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისთვის და ჩვენთვისაც რომ ვიცოდეთ რომელი ქვეყნის და რანაირი ქვეყნის შვილები ვართ შემოიყვანოს ამით დასრულდა ჩვენი სამუშაო კვირა და გისურვებთ ძალიან ბედნიერ ძალიან მშვიდ და წარმატებულ შაბათ კვირას ნახვამდის